მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დაჩი და გიბრუნდებით მორიგი ბრავლერის ეპიზოდით და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ, დიახ, ბრავლერს. ერთი კვირა არ გადამიღია ბრავლერზე ვიდეო და იმედი მაქვს ძალიან არ მოიწყინეთ, ხო? მეგობრებო, ვისვენებდი, მერე რაღაც პრობლემები შემექმნა რუკასთან და ეს თვითონ ბრავლერის სერვერთან, ხო? და ყველაფერი გავასწორე და მეგობრებო, ყოველ დღე გამოვა დღეიდან ბრავლერი. ასე რომ უყურეთ ყველა ეპიზოდს, დატკბით და ისიამოვნეთ. ჩვენ კი მეგობრებო, ეხა წავედით, გვაქვს საქმეები, ბევრი საქმე გვაქვს, მაგალითად უნდა შევამოწმოთ ბიზნესები და სხვა ათასი საქმე. ასე რომ წავედით, აბა როგორ წავა საქმეები, ვნახოთ. და აქ ესეცაც გამოვედით აქეთ. და აქ წავიდეთ ეხა იქითკენ. ერთი წუთი. ეხა წავედით, ვსო. კაი, ეხლა უნდა წავიდე შევამოწმო ჩვენი ბიზნესი და მორტის რა შვები, როგორ ხარ? მორტის, რატო დადიხარ ესე თავჩახრილი, რა გჭირს? სალამი, სალამი, თავჩახრილი რატო დადიხარ ესე მოწყენილი ხარ? რავი აბაო. მოიცა, იქ რა ხდება? ეს რა არის? ბეა, ეს შენი ახალი სახლია? ჰა? შენი ახალი სახლი გააკეთე აქ? ხო, რა ლამაზია. მოდი აბა დამათვალიერებინე ერთი, მაინტერესებს რა. როგორი სახლია ერთი მაინტერესებს. რაღაც გაგინახლებია აქ ყველაფერი, ავეჯი. აქ ესე რაღაც საჭმელებს აკეთებს սկივრები. კიდე სკივრი, ლოგინი რა ლამაზადაა აქ ნახეთ. კაია ყოჩაღ, აბა აქ რა არის? აქ რაღაცა მცენარე. აქ ბრონი გაქვს, რობო ბრონი და ჯემ ბრონი. კაია, ძველი ბრონი აქ გაქვს და ფენიქსის ბრონით დარბიხარ შენით, ხო ბედნიერად. ოპა, გადმომატელეპორტირა აქეთ, რაღაცა კნოპკა აქ. ეს რა არის? ეს რა ადგილია ვაფშე, ჰა? რაღაც უცნაური ადგილია, ეს რა არის? მიწის ქვეშა რაღაცა? პადვალი? ოპა. რამდენი ისა გაქვს მეგაბოქსი, ხო არ ღადაობს, აი, ვაი, მოიცადე ავაფეთქე ფარი დარდო. ესეთაა, ვსო, ყველაფერი რიგზეა, ყველაფერი რიგზეა, შემთხვევით გადავყარე, არ მინდოდა. ჯობია ესენი აქეთ გადავდო. კაი, აქ ესე იგი რაღაც წიგნების კითხვა გიყვარს, როგორც მე შევატყვე. ეს ისა, ჩვენ გვირაბთან, ჩვენი გვირაბიდან გაქვს შემოსასვლელი, ჩემი და ფრენკის გვირაბიდან. აჰა, გასაგებია, გასაგებია, აქ აჯადოვებ რაღაცებს. ხო, კაი სახლია, გილოცავ, გილოცავ, მე წასასვლელი ვარ, ეხლა საქმეები მაქვს. და აქ ესე გავიდეთ მოკლეთი. ესე, ოპა, წავედით ეხლა რა, მოდით ეს გავიხადოთ ტყუილა, რატო უნდა გვიფუჭდებოდეს, ხო მართალი ვარ. და აქ წავედით ეხლა მოკლედ მეგობრებო, ჩვენს ესე იგი, კაზინოში. კაზინოში ერთი კვირა არ შემიმოწმებია კაზინო, წესით ბევრი ფული უნდა შემოსულიყო. თუ ბევრი ფული შემოვიდა, ეს ძალიან მაგარია. რა ეს რა არის, მოგება მინდოდა რა მოხდაო? ვინ იძახის ამას? <gasps> ჩემი კაზინო რა სჭირს? რა სჭირს? რა არის ეს? აუ ეს რა მოხდაო? ჯანდაბა რა მოხდა მართლა? <gasps> მაქს, მაქს, დაჩი ვიღაცები მოვიდნენ ნიღბებში რა და იყვნენ გვცემეს და დაგვაბეს და მერე ყველაფერი დაანგრიეს. ბოკი კლეტკაშიაო. მოდი, მოდი, ისა მოგხსნა ეს ისა წამოდი, წამოდექი, მოდი ბო გამოიყვანე რაო. დაჩი მიშველე ცუდად ვარ, მაქსიც გალახეს, მაგრამ მაგაზე მაგრად მე გამლახეს, ძალიან ცუდად ვარ, გამომიშვი. მოდი, მოდი გამოიყვანე, მიდი. მოდი, მოდი, ეს დაანტვრიეს სულ, ეს მოანგრიეს რაღაცა. ნაგავი. მიდი, მიდი, მიეხმარეთ ბოს, ცუდადაა, ძლივს დადის. მიეხმარე ისა, ეგააო, ხო, მიდი, მიდი ლეონ, მიეხმარე. რაო? ზურგს უკან დაგვადგნენ, თორე მოვერეოდით მაგ ნაგვებს. კაი, მოიცადე, მოვაგვარებთ ყველაფერს, მოვაგვარებთ. დაბლა რა ხდება? დაბლაც ყველაფერი დანგრეულია. რა მოაწყეთ აქ? რა იარაღები ქონდათ? ძლიერი იარაღები ქონდათ? ვინები იყვნენ ვაფშე, იცით? ჰა? მთელი ფული წაიღეს. ვინები იყვნენ, იცით? ჰა? თუ ვაფშე აზრზე არ ხართ. არ იცით, ვერც დაინახეთ ისე გცემეს? ჰა? სიბნელეში? აა, გამთენიისას მოვიდნენ? ჰა? ხო, ვაიმე ჩემი ისა ლეონ დაეხმარე ამათ წამოვიდნენ. ხო, სიბნელე იყო. კაი, მივხვდი, მივხვდი, მე წავედი ეგრევე კოლტთან. ესე იგი, კოლტი ხო პოლიციელია? ბული აღარაა პოლიციელი, კოლტი. ასე რომ წავიდეთ კოლტთან. ეხლა მე დაველაპარაკები კოლტს. ვეტყვი რომ ყველაფერი გამოიძიოს, იმიტომ რომ საჭიროა რომ გავიგოთ ეს ყველაფერი. ესე ვერ დავტოვებთ ესე გამოუძიებელს ამ საკითხს. ცემეს ესენი და მთელი ამხელა ბიზნესი გადაყარეს, ისა დაგვინგრიეს და ერთი კვირის შემოსავალი წაიღეს სად კაცმა არ იცის. მორტის! კოლტი სადაა მორტის? კოლტი სადაა? კოლტი სადაა, იცი შენ? ჰა? სასწრაფოდ მჭირდება განყოფილებაში. კაი, წავედი მე. რა ხდება? რა ხდება და ჩემი კაზინო დაანგრიეს, ბიჭო. ჩემი კაზინო გაძარცვეს, გაანადგურეს. ცუდიაო? ცუდი კი არა, საშინელებაა, წავედი დროზე იქითკენ. და აქ, მოიცადე, რაღა მორტის საერთოდ ფეხებზე კიდია თითქოს, ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, ჩემი კაზინო რო გაძარცვეს. კაი, სად არის ესე იგი? ეს ისევ დააპატარავეს, რა უცნაური რაღაცები ხდება ამ ქალაქში. მისმინე, რა შვები კოლტ, მისმინე. ჩემი კაზინო სრულიად დაანგრიეს. შეგიძლია გამოიძიო ეს საკითხი? დანგრეულია სულ. რა მოხდა? ვინ გაძარცვა? ეხლავე გავიგებ. წავალ ეხლა კაზინოში და ვნახავ. მისმინე, არ ვიცი ვინ გაძარცვა, წადი და გამოიძიე, ხო, გვჭირდება ეს, მაგიტომ მოვედით, თორე რო ვიცოდეთ ეგრევე ვცემდით. ნახე რამდენ ესენი გალახეს საერთოდ, ამათ შეხედე რა დღეში არიან, დამტვრეულები არიან, ბო ვაფშე. კუნთებიც ჩაეფუშა. რაო? რა ჩალურჯებულია, ხო, ეგრე არიან. აი ისა ლეონი მოწმეა. მაგრამ შენ რა მოწმე ხარ, მიხვედი და ისა ვერ მოვიგეო. ყვიროდი, დებილი ეს. აქ ბალახი რატოა ყვირის? რა? სადაა ბალახი? რა ბალახი? მოიცადე ერთი წავიდეთ კაქტუსები გავიაროთ ესე აკურატულად. რა ბალახზე იძახი, ე? ჰა? რა ბალახზე იძახი? ბეა, ეს მართლა რა ბალახია, მოიცადე. ეს რა არის? იქ რა ჯანდაბაა? მოიცადეთ არ წახვიდეთ, გაჩერდით. ბრონი ჩაიცვით, აბა. ეს რა ჯანდაბაა? ბალახს აქ რა უნდა? ჰა? ეს რა არის? დროზე შევიდეთ, აბა ერთი. დამელოდე ლეონ, ეგრე არ შევარდე. ვინები ხართ თქვენ, ჰა? თქვენ ვინ ჯანდაბები ხართ? არ დაგბომბოთ ერთი. ვინ ჯანდაბები ხართ? აბა დროზე თქვით. ეი, თქვენ ვინ ხართ? ჩვენ აქ ვცხოვრობთ ამ ბრაულ ტაუნში თქვენ ვინები ხართ აქ რო შემოზაზღვრეთ ყველაფერი ბალახად? ჰა? ჩვენ მომთაბარეები ვართ, არ გვესროლოთ. გამოგვაგდეს სადაც ვიყავით. აა, გასაგებია, გასაგებია. რა და რა, ჩვენ მომთაბარე ბრავლერები ვართ და ყველა ქალაქიდან გამოგვაგდეს სადაც ვიყავით. გავიგე. მერე აქ რა გინდათ? თქვენ იცით საერთოდ რაიმე გაძარცვაზე, ძარცვაზე ამ ქალაქში, ჰა? რაო? იცით საერთოდ რაიმე? არ ვიცოდით ვინ იყავით და რა არ იცოდით ვინ იყავით? რას ქვია არ იცოდით ვინ იყავით? თქვენ გაძარცვეთ? თქვენ გაძარცვეთ, ხო? თქვენ ეხლა რას იმსახურებთ, იცით? წაგაყაროთ სულ ყველას. დროზე დააბრუნეთ ჩვენი ნივთები, დროზე ჩვენი ნივთები სადაა? თორე გადავბუგავთ აქაურობას. ჩვენი იარაღები ძალიან ძლიერია. გაჩერდი მაქს, გაჩერდი მაქს, რა ვინ მესროლა? ვინ მესროლა ეხლა ჯოჯოხეთის ცეცხლში დავწვა. ჰა? კაი, კაი, ფენიქსის ბრონი გაქვთ? გაქვს, აიღე გოლდ კოინები. სად არის ერთი გოლდ კოინები? მანახეთ. დროზე მანახეთ გოლდ კოინები. აგერ, აგერ, აგერ. ჰა, დაყარე, დაყარე, მიდი, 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 გელოდები, აბა, სულ დამიყარე. მიდი, არა, რამეს დატოვებ და ეგრევე მოგკლავთ სულ ყველას. ერთი გოლდ კოინიც რო იყოს ნაკლები, მოგკლავთ სულ ყველას. დროზე, კიდე უნდა იყოს აქ. დროზე დაყარეთ. ყველაფერს გადავბუგავთ აქ. ესე, მოდით, მოდით გოლდ კოინები. ვსო, ვსო, გეყოფათ, გეყოფათ. პრინციპში მეტი არც მჭირდება. ესენი აიღეთ ვინმემ ჩვენიანებმა. თქვენ არა? აა ხო, შენ, კოლტ. კაი, ეგ ისა, მერე სახლში წამიღე რა, გთხოვ რა. აგერ და ერთი სტაკი დაიტოვე. სახლში წამიღე. რა, მიხვდით ხო ვინებიც ვართ ჩვენ აქ? ეს ჩვენი ადგილია აქ, საერთოდ რატო დასახლდით ესე გაუფრთხილებლად? თან მოხვედით და გაგვძარცვეთ. ჩვენი ის რატო გაძარცვეთ საერთოდ იცით ვინ ხართ? მოკლედ, ქურდები ხართ ესე იგი, ხო? ქურდები ხართ. მეორეჯერ არ დაგინახოთ. არ ხართ ქურდები, უბრალო მომთაბარე ბრავლერები ხართ და შემთხვევით? ჰა? აღარ იზამთ, ხო? კარგი, გასაგებია. ესე იგი, ეს რა ჯანდაბაა, მწვანე რატო არის აქაურობა სულ, ჰა? ჩვენ იმაზე რა ბრაულ ტაუნი რატო გამწვარდა ჩვენი ბრაულ ტაუნი? გენერატორი, რომელი გენერატორი? რა გენერატორზე იძახით? რა გენერატორი? ესა? ეს გენერატორი? ჰა? აქ გენერატორია, რომელიც ყველაფერს ამწვანებს. და ჩვენ იმაზე რო გადმოვიდა ჩვენ ბრაულ ტაუნზე, ეგ არაფერი? ეგ ფეხებზე გკიდიათ? ჰა? შვიდი კაცი ორს რო გვეჩხუბებთ, კაი, კაი, დაწყნარდი ბო, დაწყნარდი. ისა გოლდ კოინები ავახიეთ რამდენი და დაჟე უფრო მეტი მოგვცეს, ასე რომ წყნარად იყავი, ბევრს გადაგიხდი შენ მაგის გამო და ამათ დუელშიც გამოვიწევ წვევ შენს გამო. კაი, ესე იგი აქ აპირებთ თქვენ ცხოვრებას, ხო ესეთი ამბებია? ჰა? აქ აპირებთ თქვენ ცხოვრებას? დიახ, კი. აჰა, და ჩვენ არ უნდა გვკითხოთ აქ აპირებთ თუ არა ცხოვრებას მისმინეთ. მოკლედ. კაი, თქვენ შეგიძლიათ აქ იცხოვროთ, ესე გავიგე, რომ თქვენ უბრალო მომთაბარე ბრავლერები ხართ, საერთოდ არ იცით აქ რა ხდება. ჩვენ აქ უფროსები ვართ რა, აქ შეგიძლიათ იცხოვროთ, მაგრამ აქ ჩვენ გვემორჩილებით და ჩვენ გვეკუთვნით, გესმით? შეგიძლიათ იცხოვროთ თქვენთვის ბედნიერად, მაგრამ ჩვენ ვართ აქ თქვენი უფროსები. მიხვდით? ჰა? ანუ არ გვაგდებთ? არა, არ გაგდებთ. მაგრამ აქ უბრალოდ რაღაცა ერთ სისულელეს დავინახავთ და დაგხოცავთ სულ ყველას გენერატორს გავანადგურებთ, თქვენი ქალაქის გულს გავანადგურებთ, თქვენს სოფელს გადავწვავთ და ბედნიერად ვიცხოვრებთ. გასაგებია? ჰა? და თქვენ რომ შემოგიერთდეთ? ხო და აი აქ იცხოვრებთ, ჩვენთან ხართ, ჩვენიანები ხართ. უბრალოდ ჯერ ბოლომდე ვერ გენდობით. მიხვდი? მიხვდი? ისა ოქროს ბარლი. ისე შენ თავიდან ბარლი მეგონე, ბარლი ჩვენც გვყავდა აქ, მერი იყო თავის დროზე. ხო არ იცნობ ბარლის შენ, ჰა? ბარლი ვინაა? შენ ოქროს ბარლი იცი მარტო? ჰა? შენ ძმა ხო არ გყოლია ბარლი ალბა? აი შეიძლება ძმა გყავს და არ იცი, არა? კაი. Так, კაი, gold coin-ები მომეცით ესე იგი. კაი, გასაგებია. მორტის, რას ფიქრობ შენ? მივცეთ ამათ შანსი. რა საქმეებს მართავ ჩემს დაუკითხავად. მისმინე რა, აგერ ნახე, კარგად გავმართე და ეხა რა გინდა, ჰა? ჩვენც ეხა ისინი ვიყოთ თითქოს მტრები. კარგი ხო? აი ესეთი ამბებია. ესენი ეხა ჩვენი ისინი არიან ბრავლერები, ჩვენ გვეკუთვნიან. მოკლედ, აბა დავტესტოთ რამდენად ძლიერები ხართ. დუელში გიწევთ სულ ყველას სათითაოდ. არა, სულ ყველანი ერთად იყავით, სულ ყველანი ერთად მოდით დუელში. მარტო მე თქვენ სულ ყველა ჩემს წინააღმდეგ. აბა ვნახოთ რამდენად ძლიერები ხართ. მე მგონი რომ აჯობებენ, მაგრამ ხუთნი არიან და 5-1-ზე მეპატიება. ასე რომ ყველას დაუძახოთ. მოდით აბა. მოდით, აგერ გვაქვს ჩვენ არენა. დადექით დანარჩენები ვინც არ ომობთ, ესენი შემოვიდნენ ეს ახალი ბრავლერები ვიღაცეები. დადექით თქვენ ადგილზე. რამდენი არიან მოიცა? 1 2 3, ხო, ხუთნი არიან პრინციპში, როგორც სწორად ამithვლია. აბა მორტის. ვინმე ოქროს ვაშლი არ გაქვს ჯიგარო. ოქროს ვაშლი გაქვთ? ოქროს ვაშლი. ოპა, ჯიგა არ, ვსო, ეგაა, მოვიგებ. ოპა, ჯიგრები ხართ, ვსო, წადით, გეყოფათ. ვსო, მზად ხართ? კი, მზად ვართ, მე მზად ვარ. 3 2 1, წავიდა, ეგრევე გადავყარეთ, ესე ვაფეთქებთ ეგრევე, ბომბავთ, ერთი მოვკალით, ესე ვაყოლებთ ყველას, ვხოცავთ ყველას. ესეც ასე, ავაფეთქოთ, ერთი დარტყმა, ორი დარტყმა, სამი დარტყმა, მოდი აქ. ნუ აყრით ბიჭო, მე თვითონ უნდა მოვერიო. ოპა, ესეც ასე. მოდი აბა, მოდი აქ. არა, ეგრე არ გამოგივათ, ჩემი განადგურება. მოდით აბა, ძალიან სუსტები ხართ სიმართლე რო გითხრათ. ესე ორი კიდე ავაფეთქე, ჯეკი ხარ ხო შენ როგორც მე მივხვდი, უფროსი ამათი როგორც ჩანს. თუ ოქროს ბარლია. მოდი აბა, მოდი მიიღე 1 2 3, ვსო, იზი მოგება. ჰა, თქვენ გეგონათ მოგვიგებდით? ჰა, ჩვენი ერთი ბრავლერი თქვენ ხუთ ბრავლერს ჯობია. კი, ამ მთელ თქვენ ქალაქს. უბრალოდ შის ჩუმები ხართ თქვენ, ხო? უკნიდან დაადგით. გასაგებია საღოლდაჩი. კაი, ფენიქსის არმორი გაქვს. თქვენ ხუთნი ხართ. სამართლიანადაა ყველაფერი, მიხვდი? ჰა? კაი, ესეც ასე. მისმინეთ ეხლა. თქვენ რაღაც ძალიან სუსტები ხართ, მიიღებთ ჩვენ იმეებში ხოლმე მონაწილეობა და გაძლიერდებით, ხო? ესეთი ამბებია, მე ეხლა უნდა წავიდე. ეს gold coin, ეს ისინი ოქროს ვაშლები აიღებ შენ და გადაუნაწილე ამათ. მეც კი მოგიგებდით თქვენ დებილებო. ციხეში არ ჩავსვათ? არა, დაუშავებიათ ეგეთი მოგვცეს ისევ gold coin-ები და არაფერი ისეთი არ დაუშავებიათ. და აქ მე სახლში წავალ ეხლა შევინახავ ჩემ gold coin-ებს. ესე არ დავტოვებ და მაგიტომ ესე არ უნდა დავტოვო gold coin-ები. და აქ მოვედით აქ. ესეც ასე მაღლა ავიდეთ. ესეც ასე ამოვედით და სადღაც აქ უნდა გვქონდეს ბოქსები. ბოქსებში უნდა ჩავალაგოთ ეს ყველაფერი. სადაა ჩვენი ბოქსები? ესეც ასე. დავდგათ აქ და ჩავალაგოთ. ესეც ასე. ვსო. ყველაფერი კარგადაა. ესე, მშვენიერია. მოიცადე კიდე ერთი ბოქსი გვინდა. აუ, ისა მეგაბოქსები აგროვებული გვაქვს. მეგობრებო, Frostland-ში ვისაც გინდათ რომ წავიდეთ, კომენტარებში დაწერეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თავგადასავლები გელით. რა არის? ხო, ეს ის gold coin-ები შენ რო დაგიყარეს, ვსო. მადლობა, ვსო, gold coin-ები ყველაფერი მზადაა. ეხა ხო, ეხა უნდა გადაუხადო იმათ ისა gold coin-ები რა, იმიტომ რომ ისინი მუშაობდნენ ერთი კვირა, ასე რომ გადაუხადოთ აი ეს. არა, ეს ძალიან ბევრია, ეს ძალიან ბევრია. აი ეს გადაუხადოთ, დაჟე ესე. ვსო, წავედით, აბა ეს მე მგონი ძალიან ბევრია, საკმარისია რა. საკმაოდ ბევრია და ეყოფათ რა. წავედით, კაი. ეხლა მოკლედ წავედით აქეთკენ, სად არის ის მინდა? ბო მინდა და მაქსი. ბო და მაქსი. ხო არ გინახიათ? ჰა, ბო და მაქსი. შეკითხვა მაქვს, აუ მოიცა ჩემთან რა შეკითხვა გაქვს. სად არიან? ბო და მაქსი ხო არ გინახავს მორტის? მორტის ბო და მაქსი. არა? აუ სად არიან ერთი ეხა ესენი ეს გაარკვიე. კაი, წავიდეთ, აბა შეიძლება იმას აკეთებენ რა, იმას აშენებენ. ჩვენს იმას. რიკოტელაც გადაუკეთებიათ, რიკოტელაც სხვანაირად გამოიყურება. აბა წავედით მანამდე ჯერ იქითკენ. წავედით, ესეც ასე. ბო და მაქსი გვჭირდება რომ ვნახოთ. აუ რა მარტივად მოუგე ამათ. ლეონ, შენი სიჩქარე მომეცი, ლეონ. წავედი აბა მე იქითკენ. ხვალ. დღეში სამჯერ ხო კიდე დაამატე. ბო და მაქს აქ ხართ? აქ ხართ? ჰა? ჩვენი კაზინო. გავაკეთებთ ამას, არ იდარდოთ, ბევრი ფული გვაქვს, ასე რომ გვეყოფა. კაი, მისმინეთ ეხლა თქვენ. მაქს შენ აიღე აი ესე 4 სტაკი და შენც აიღე 4 სტაკი, ესეც ასე. ხო, და გეყოფათ რა. მერე კიდე მოგცემთ რა, უეჭველია ეს კაზინო ერთად უნდა ავაშენოთ, იმიტომ რომ ფული არ გვაქვს და კაზინო გვაქვს ასაშენებელი. არა, ფული კი გვაქვს, მაგრამ ხო გვჭირდება რა. უნდა დავხარჯოთ მატერიალებისთვის, ყველაფერი დანგრეულია. მივხვდით ყველაფერს? ყველაფერი, ეხა აი ეს ოღრო-ჩოღრო გზები რო არის, ესენი მოანგრიეთ საერთოდ, აი ესენი საერთოდ მოანგრიეთ, ნახეთ, აი აქაურობა რო არის. და მერე იმას მოვიტანთ, რა ქვია. რაღაცა ჩვეულებრივ ბლოკებს რა, როგორებიც უნდა იდგას. კაი, всё, ყველაფერი გასაგებია, ხო? ყველაფერი გაიგეთ, ხო? კი, всё, და ესე ქენით რა, ესენი აიღეთ ეხა. ესენი აიღეთ და გააკეთეთ, ნელ-ნელა გააკეთეთ, ხო? კაი, კაია, კაია. всё, ეს რა ჯანდაბაა ერთი აქ, ჰა? ეს რაღაც ღილაკი ვნახე. ე, რაღაც ტელეპორტია. აა, ეს აქ დაბლა ჩამოსასვლელია, ხო? მეც არა ვთქვი, ის სად გაქვს რა თქო ის კიბეები? აჰა, ესეთი ჩამოსასვლელი გააკეთეს. მაგრამ აქ რო სახლები იყო, ეტყობა თავიდან აპირებს აშენებას ის. რაღაცეები გაუფუჭდა ეტყობა მორტის. კაი, და აქ წავედით ეხლა რა. ყველაფერი კარგად მიდის მოკლედ ბრაულ ტაუნში. ეხლა ეს შევჭამოთ, ეჰა. და წავედით ჩვენს სახლში და დავასრულოთ მეგობრებო პრინციპში ეს ვიდეოც, იმიტომ რომ მეგობრებო, დღევანდელი ეპიზოდი საკმაოდ საინტერესო გამოვიდა. აქ თამამად დადის ლეონი, ესეც ლეონია, რაღაცა ისა მგელი ლეონია. წავედით აბა აქეთკენ და აქ და რა ვიცი როგორ მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში, გამოიწერეთ ჩემი არხი უეჭველი, ბევრი ლაიქები მოაყარეთ, ეს რა ჩქარია, ე? რა ჩქარია? თუ გაიჭედა რაღაცა წითელი Wi-Fi-ის ისა აქვს მე მგონი, ნაჩოქი, არ ვიცი. კაი, წავედით მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ ლაიქები, 3000 მეტ ლაიქზე მეტი ავაგროვოთ, იმიტომ რომ დიდი ხანია ბრავლერი არ გამოსულა და გამოდის და ხშირად გამოვა დღეიდან და არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ 50% არხს უყურებს გამოწერის გარეშე. გამოიწერეთ. გემშვიდობებით ნახვამდის.